ესეც უდაბა. ძალიან ცხადა სტუდიაში, მაგრამ მე ბოლოს მინდა შევეხო და ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ პატიმრებს, რომლებიც ასევე არიან ციხეში. პირველი ეს არის ბაჩანა ხალაია, რომელსაც, რა ვიცი, მე 19 გამამართლებელი განაჩენი დაუდგა და გასამართლებელი საბოლოო ჯამში არის პროგრამა მიაქციეს ყველამ. სასჯელახსრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი რადარღოებზეც არ უნდა იყოს საუბარი, ეს იყო პირველი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, როდესაც სასჯელახსრულების დეპარტამენტი დაემსგავს სასჯელახსრულების დეპარტამენტს და მე პასუხისგებელი ვარ ამ სიტყვაზე, იმიტომ რომ ხელმძღვანელობდი სასჯელახსრულების დეპარტამენტს როგორც იუსტიციის მინისტრი და მუშაობდი ბაჩო ახალაიასთან. ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ ბაჩან ახალაია ზის კანონიერი ქურდების ჩვენებით. ეს არის ყველაზე წარმოუდგენელი რამე, თუ რა მეკიდე წარმოუდგენელი იქნება საპარლამენტო კომისიები ამ ქვეყანაში და თუ იქნება პოლიტიკური პატიმრები, მე აი ამას ვუყურებთ როგორც სანახაობას ყველანი ერთად და კიდევ ბოლო როგორც დაინტერესებული მომხარე მაუცლებოთ უნდა ვთქვა, პოლიტიკურ პატიმრად მე მივიჩნევ დეკანოს მამალაძეს, რომელიც ერთდროულად ორი სისტემის მძევალია, ამ შემთხვევაში ქართული სახელმწიფოს, კერძოდ მისი უშიროების ორგანოების და ქართული ეკლესიის. თუ ეს ადამიანი გარეთ არ აღმოჩნდა, მე მივიჩნევ რომ საქართველოს პოლიტიკური პატიმარი ხავს კიდევ ერთი და მათ შორის საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის უპროსწორეთ საპატრიარქოს, რა თქმა უნდა, ეს ეკლესიის პოზიცია არ არის და არც მრევლის მათ შორის. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა დღევანდელი საღამოსთვის, ფიქრობ რომ საინტერესო ინტერვიუები